თავისუფლება დამოუკიდებელ მედიას. ერთადერთი ტელევიზია მაესტრო TV, რომლიდანაც ემიგრანტები და არა მარტო ემიგრანტები ვიღებთ ობიექტურ, სერიოზულ, მიუკერძოებელ ინფორმაციას, თხოვთ და მოვთხოვთ საქართველოს ხელისუფლებას შეწყდეს მაესტროზე ზეწოლა, რადგანაც ჩვენი აზრით მაესტროს ზეწოლა ნიშნავს ქართველი ერის ზეწოლას. ვთხოვთ ჩვენს პრეზიდენტს და ჩვენს ხელისუფლებას შეწყვიტონ ტერორი, შეწყვიტონ ამ ტელევიზიების ასე რომ ვთქვათ თეფშების დახატაღება და მოგცენ ემიგრანტებს იმის საშუალება, რომ სიმართლე გავიგოთ. მისცეს ჟურნალისტებს თავისუფლად მუშაობის საშუალება. აი ამას მოვიტყობთ. თავისუფლება მედია. ხალხს გამოხატოს თავისი ნება. გაუმარჯოს დემოკრატიას და გაუმარჯოს.